პარლამენტში საგარეო საქმეთა მინისტრს უსმენენ დავით ზალკალიანი საქმიანობის ანგარიშს მინისტრის საათის ფორმატში წარადგენს. დეოკუპაცია ოკუპირებულ ტერიტორიებზე არსებული ვითარება და განაცხადი ევროკავშირის წევრობაზე ამ მიმართულებებზე გაკეთდა აქცენტი ზალკალიანის გამოსვლაში. მანანა დევაძე შემოგვიერთდება ახლა პირდაპირ ეთერში. მანანა გისმენთ. საგარეო საქმეთა მინისტრმა დავით ზალკალიანმა დეპუტატებს მისი უწყების 10 მიზანი დეტალურად გააცნო. 10 მიზნიდან პირველი და უმთავრესი პრიორიტეტი საქართველოს ორი ოკუპირებული რეგიონის დეოკუპაცია. ამ მიმართულებით დავით ზალკალიანი ხელშესახებ შედეგებს 10 წლიან პერსპექტივაში ელოდება. საგარეო უწყების პრიორიტეტების სამეულშია 2024 წლისთვის საქართველოს მიერ ევროკავშირის წევრობაზე განაცხადის გაკეთება და ნატოში ჩვენი ქვეყნის სრულფასოვანი ინტეგრაცია. დანარჩენი მიზნები სტრატეგიულ პარტნიორთან, ამერიკასთან და ევროკავშირის წევრ ქვეყნებთან ურთიერთობების გაღრმავებას, ასევე მეზობელ ქვეყნებთან, მათ შორის რუსეთთან ნორმალიზებულ ურთიერთობებს უკავშირდება. დავით ზალკალიანის განცხადებით, საქართველოს საგარეო კურსი კონსტიტუციითაა და გამყარებული და ევროატლანტიკურ სტრუქტურებში ჩვენი ქვეყნის სრულფასოვანი ინტეგრაციისთვის საგარეო უწყება აქტიურ ნაბიჯებს დგამს და დაგეგმილი აღმოსავლეთ პარტნიორობისა და ნატოს სამიტისგან ოფიციალური თბილისი პოზიტიურ მოლოდინებს მოელის. დავით ზალკალიანი იმედოვნებს, რომ აღმოსავლეთ პარტნიორობის სამიტის დეკლარაციაში საქართველოს ევროპული პერსპექტივა კიდევ ერთხელ დაფიქსირდება და კონფლიქტების მშვიდობიან დარეგულირებაში აქცენტი ევროკავშირის ჩართულობაზე გაკეთდება. რაც შეეხება ნატოს მიმართულებას, 1 დეკემბერს დაგეგმილ ნატოს სამიტისგან ოფიციალური თბილისი ელის, რომ ნატოს ღია კარის პოლიტიკის შესახებ ახალი გზავნილები და ასევე შავი ზღვის უსაფრთხოების კუთხით ალიანსის კონკრეტული სტრატეგია ცნობილი გახდება. პირველი უმთავრესი მიზანი მოგეხსენებათ გახლავთ 10 წლიან პერსპექტივაში 2030 წლისთვის ქვეყნის დეოკუპაციის პროცესის დაწყება და მისი მიმდინარეობის შეუქცევადობა. მეორე მიზანი გახლავთ 2024 წელს განაცხადის გაკეთება ევროკავშირში წევრობაზე, თუმცა ამით არ მთავრდება ჩვენი საბოლოო მიზანი გახლავთ სრულფასოვანი ინტეგრაცია და ამის შემდეგ აუცილებელია დაიწყოს ძალიან ინტენსიური საქმიანობა იმისთვის, რომ 2030 წლამდე მოვიპოვოთ წევრობის კანდიდატის სტატუსი. მესამე მიზანი გახლავთ ნატოს ალიანსთან ერთად შემუშავებული სამოქმედო გეგმის შესაბამისად საქართველოს სრულფასოვანი გაწევრიანება ნატოში. მეოთხე მიზანი ამერიკის შეერთებულ შტატებთან სტრატეგიული პარტნიორობის თვისობრივად კიდევ უფრო მაღალ დონეზე აყვანა და ამერიკის შეერთებულთან შტატებთან ყოვლისმომცველი ჩამოყალიბებული ალიანსის შექმნა. მეხუთე მიზანი გახლავთ ევროპის ქვეყნებთან, როგორც ევროკავშირის, ისე ევროკავშირის არაწევრ ქვეყნებთან ერთად არსებული ფორმატების სტრატეგიულ ფორმატებამდე გარდაქმნა. მეექვსე მიზანი გახლავთ მეზობელ ქვეყნებთან დაბალანსებულ პარტნიორულ ურთიერთობებზე ორიენტირებული ურთიერთსასარგებლო რეგიონალური პოლიტიკის გატარება. მეშვიდე მიზანი, რა თქმა უნდა, დეოკუპაცია ტერიტორიული თლიანობის პრინციპის დაცვით და მხოლოდ ამის შემდეგ ჩვენს ჩრდილოეთ მეზობელთან ურთიერთობის ნორმალიზაციაზე საუბარი. მერვე მიზანი ევროკავშირთან დაკავშირებადობის დიალოგის დაწყება. მეცხრე მიმართულება და მიზანი გახლავთ აქტიური ეკონომიკური დიპლომატია და მეათე მიზანი ძლიერი დიასპორა, ძლიერი ქართულ კულტურულ საგანმანათლებლო კერებით. დავით ზალკალიანის განმარტებით დეოკუპაციის და არაღიარების პოლიტიკის გაძლიერებისთვის საერთაშორისო თანამეგობრობის მაქსიმალური კონსოლიდაციისთვის საგარეო უწყება ნაბიჯებს დგამს და აქვს ხელშესაღები შედეგებიც და განცხადებები იმის შესახებ, რომ საქართველოს საკითხი საერთაშორისო თანამეგობრობის დღის წესრიგიდან და რადარებიდან გამქრალია, სიმართლეს არ შეესაბამება. დეოკუპაციის მიმართულებით ერთ-ერთ მთავარ მიღწევად დავით ზალკალიანი ასახელებს 21 იანვრის სტრასბურგის სასამართლოს გადაწყვეტილებას, რომელიც 2008
წლის ომს უკავშირდება და პირველად ჩაიწერა სამართლებრივ დოკუმენტში, რომ რუსეთი ოკუპირებულ რეგიონებში ფაქტობრივ კონტროლს ახორციელებს და იქ მიმდინარე დარღვევებზე ეკისრება მას პასუხისმგებლობა. სიტყვით გამოსვლისას დავით ზალკალიანმა ასევე გაუსვა ხაზი ჟენევის ფორმატის მნიშვნელობას. მისი თქმით, ჟენევის მოლაპარაკებების ფორმატში არ მომხდარა გარღვევა დეოკუპაციის მიმართულებით, თუმცა რუსეთთან ურთიერთობის შესანარჩუნებლად ამ ფორმატის არსებობა აუცილებელია. ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მიღწევა, რომელიც ჩვენ წელს ჰქონდა, გახდათ ადამიანის უფლებათა ევროპული სასამართლოს მიერ 21 იანვარს მიღებული ისტორიული გადაწყვეტილება 2008 წლის რუსეთ-საქართველოს ომთან და მის შედეგებთან დაკავშირებით და პირველად სამართლებრივ დოკუმენტში არის დაფიქსირებული, რომ რუსეთის ფედერაცია ახორციელებს ეფექტურ კონტროლს და ასევე დაფიქსირებულია, რომ ადამიანის უფლებების დარღვევაზე პასუხისმგებლობა ეკისრება რუსეთის ფედერაციას. ჩვენ ბევრი შეგვიძლია ვისაუბროთ რა მოგვიტანა ჟენევამ, რა არ მოგვიტანა, რამდენად ღირს ამ ფორმატის გაგრძელება, მაგრამ მიუხედავად იმისა, რომ ჟენევას არ მოუტანია გარღვევა დეოკუპაციის მიმართულებით, მე ვფიქრობ, რომ ამ ფორმატის შენარჩუნება აუცილებელია, რადგანაც ეს არის ერთადერთი საერთაშორისო ფორმატი, სადაც რუსეთის ფედერაციას საერთაშორისო პარტნიორებთან ერთად ვესაუბრებით მათ მიერ შეუსრულებელი ვალდებულებების შესახებ. ჩვენ თუ ხელშეუწყობთ იმ ნარატივს, რომელსაც რუსეთის ფედერაცია ცდილობს, რომ ჟენევა დასრულებულია, რა თქმა უნდა, ამით ჩვენ შევუწყობთ იმასაც, რომ ის, რაც რუსეთის ფედერაციის ვალდებულებაა 2008 წლის ცეცხლის შეწყვეტით, იმაზეც დავხუჭავ თვალებს. ამიტომ საჭიროა ამ ფორმატის შენარჩუნებაც და ჟენევის დახმარება გარედან. ამ წუთებში სხდომაზე შესვენებაა გამოცხადებული. ნახევარი საათის შემდეგ დავით ზალკალიანის მოხსენება დეპუტატების კითხვებზე პასუხების გაცემით გაგრძელდება. მადლობა მანენა დევაძე საკანონმდებლო ორგანოდან გვერდებოდა პირდაპირ ეთერში.